ამბობდნენ, რომ მელიამ თავად მოგმართა უფლებამოსილების შეწყვეტის მოთხოვნით. მისი თხოვნის საფუძველზე ხაზგასმით ვამბობ და არა სხვა რაიმე საფუძვლით, მისივე განცხადების და თხოვნის საფუძველზე ვალდებულია საქართველოს პარლამენტმა იმსჯელოს პირველივე საკითხად ნიკამელიას უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ. ეხლა თუ ძალიან არ უნდა გასვლა პარლამენტიდან, მას შეუძლია მოგუმართოს რამდენიმე საათი რჩება და უკან გაითხოვოს თავისი ეს განცხადება, ამაზეც ვიმსჯელებთ, მაგრამ რეგლამენტი გვავალდებულებს, რომ პირველივე საკითხი იყოს მისი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი. ასეა მარტივად. ანუ ამიტომ თქვი, რომ მე მგონი არიციან, რომ თავად მოგმართა. ანუ თუ ჩვენ რაღაცა განზრახვა გვაქვს, ამ განზრახვაში გვეხმარება მელია? თუ რას ნიშნავს ახლა? თავად მოგმართა და ვალდებულები ვართ განვიხილოთ. დანარჩენი ყველაფერი ხა რამდენად რეალურია და რამდენად მართალია, მათი განცხადებები უკვე მარტივი შესაძლებელია. ბატონო, ერთამოდიში რაღაც მეკითხა. ანუ ნახეთ, არათუ მესმის, გავიგე, არგუმენტია, თუმცა მაშინ იყო საყოველთაო ბოიკოტი და ამ ბოიკოტის გამოხატვის საშუალებად მოგმართეს და საბოტაჟის საფუძვლად მოგმართეს მათ. ამის შემდეგ ქონდა სამ დეპუტატს დაწერილი განცხადება, მათ შორის იყო მელია და ახლა იმ სამი დეპუტატიდან მხოლოდ ერთმა დატოვა, გაიმეორა ეს მოთხოვნა. ეს არის მხოლოდ მელია, ხოშტარიას და ჯაფარიძეს აღარ შემოუტანიათ ასეთი განცხადებები. როდესაც ადამიანი ინდივიდუალურად პარლამენტის წევრი მოგმართავს, ჯერ ერთი ვალდებულება უნდა განიხილო, პირველ რეგლამენტში წერი ეს თქვენ კარგად იცით და მეორე ინდივიდუალური ასეთი განცხადების არ დაკმაყოფილების საფუძველიც არ არსებობს პრაქტიკულად, ხო? მე არ მგონია, რომ სამსჯელო საკითხი იყოს ჯერ ერთი განაჩენი დადასტურებული დანაშაული მიხეილ სააკაშვილის და არაერთი. ამას შემდეგ დაამატა საზღვრის უკანონო კვეთა და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, მიხეილ სააკაშვილი იყო ყველა იმ დანაშაულის თანამონაწილე და ავტორი, რაც ამ ქვეყანაში ხდებოდა მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, როცა მისი ხელმძღვანელობით იგეგმებოდა ეს დანაშაულები. რამდენიმე მათგანი სასამართლოს მიერ მტკიცებულებებით არის დადასტურებული, განაჩენია დამდგარი, ის არის ჯავრდებული და იხდის სასჯელს. ამ სასჯელს მოიხდის ის ქართულ საპატიმროში. ქართული მართლმსაჯულება არავისდევნის, თუ მას არ აქვს კონკრეტული დანაშაული ჩადენილი. მიხეილ სააკაშვილს ჩადენილი დანაშაულებიდან ზოგზე აქვს მსჯავრი უბედადებული, ანუ ის არ არის განსაჯული, არამედ არის მსჯავრდებული და მისჯილი აქვს და საჯარს ამისთვის იხდის. ასევე მას აქვს მიმდინარე საქმეები და სწორედ ამ მიმდინარე საქმეებს დაემატა მის მიერ ჩადენილი ახალი სავარაუდო დანაშაული. ეს არის სავარაუდო სიტყვა, იმიტომ ვიყენებ, რომ უდანაშაულობის პრეზუმცია გვაიძულებს ამას, თორემ გასაგებია ყველაფერი, სავარაუდო დანაშაული, რომელსაც ქვია საზღვრის უკანონო კვეთა. ამ მიმდინარე დანაშაულებზე ის იქნება ობიექტური მართლმსაჯულების ობიექტი, განსხვავებით მისი პერიოდისგან. ობიექტური მართლმსაჯულება მაშინ არ არსებობდა, მაშინ იყო პოლიტიკური მართლმსაჯულება, ახლა არის მართლმსაჯულება, რომლის მიხედვითაც ის ერთი მხრივ ქართული სამართლდამცავი ორგანოების გამოძიების ობიექტია, მეორე მხრივ მას უკვე მიესაჯა და მოიხდის ამ საჯარს. რაც შეეხება პოლარიზაციას, პოლარიზაციისთვის მისმა მედია საშუალებებმა, მისმა კონკრეტულად მისმა მედია საშუალებებმა, თავად მან, როდესაც ესეთი პროვოკაციული ნაბიჯი გადადგა, ყველაფერი გააკეთეს. და სხვათა შორის მედია საშუალებებს, როდესაც ვახსენებთ სამწუხაროდ მიწევს იმის თქმა, რომ იმდენი მოახერხეს მისმა მედია საშუალებებმა, რომ მოხვდნენ ეუთოოდირის განცხადებებში და დასკვნაში, როგორც პოლარიზაციის წყარო. ეს არის უიშვიათესი პრეცედენტი. ასეთ მე არ მახსენდება და შეიძლება იყოს, როდესაც პოლარიზაციის წყაროზე საუბრობს ეუთო ოდირი და მისი წარმომადგენელი და მედია საშუალებებს მოიხსენებს ამ კონტექსში. ოდიში. ერთ ამ ნუ ყვირი ხართ. ამ მაშინ დავასრულოთ.